premier ministru obis candidatebi da sins pirveli nomrebi politikurma partiebma ukve daasakhles kartuli otsneba bidzina ivanishvili akhali memarjvenebi david gamqvelidze koalitsia kristian demokratebi georgi targamadze gamonaklisi mkholod natsionaluri mozdraoba romat sins pirvel nomrad david bakradze kholo premier ministru obis candidatat amjamdeli premieri vano merabishvili daasakhela ჩვენი კანდიდატები, ბატონი ვანო მერაბიშვილი, ბატონი დავით ბაქრაძე, უბრალო ფანდი. ასე უწოდებს ახალი მემარჯვენეების პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ნაციონალური მოძრაობის პირველი ნომრისა და პრემიერ-მინისტრის ცალცალკე წარდგენას. კანონი უგზავნავს მას, რომ პრემიერ-მინისტრი იყოს და თან სიაში ეწეროს და პარლამენტში კენჭი იყაროს, ამიტომ რო არ გადამდგარიყო, რომ მას გამოეყენებინა, ამიტომ მოიფიქრეს, რომ ბაქრაძე იქნება პირველი ნომერი და ის იქნება პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი. ნაციონალურ მოძრაობაში მთავარ კონკურენტად არა პოლიტიკოსებს, არამედ მოქალაქეებს გაჭირვებასა და მძიმე ყოფას მიიჩნევენ. ჩვენ წარვადგინეთ პრემიერ-მინისტრობის ისეთი კანდიდატი და ყავს ისეთი პრემიერ-მინისტრი, რომლის მთავარ ამოცანად არის განსაზღვრული სწორედ საქართველოს მთავარი მტერის, ქართველი მოქალაქების მთავარი მტერის დასახმება, ეს გახლავთ დასაქმება. ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობაში ფიქრობენ, რომ საუკეთესო პრემიერ-მინისტრი გიორგი თარგამაძე იქნება. ივანიშვილის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატურა ნიშნავს შესაძლებლობა, ნიშნავს იმის აღიარებას და იმის გამოყენებას, რაც ჩვენ თავის დროზე კონსტიტუციაში გაუკეთეთ. ვისურვებთ უფრო მეტად დაბალანსებული პარლამენტი იყოს, არა ერთპარტიული, რომელიც აქამდე ჰქონდა. სოზარ სუბარი განმარტავს, რომ ქართული ოცნების არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში ივანიშვილის მოქალაქეობა აღუდგება, შესწორდება კანონმდებლობაც. ის ვერ გახდება ამ ბოროტების თანამონაწილე, ვერ მიიღებს ამ თამაშში მონაწილეობა, შესაბამისად ვარი თქვა ისარგებლოს ამ ცვლილებებით და ვარი თქვა მიიღოს მონაწილეობა არჩევნებზე. თუმცა რა წამშიც ქართული ოცნება მოიგებს არჩევნებს, მაშინ ბიძინა ივანიშვილს აღუდგება ლეგიტიმური კანონიერი უფლებები, გასწორდება კანონმდებლობაც. ვინ გახდება საქართველოს პრემიერ-მინისტრი საპარლამენტო არჩევნების დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. მას პრეზიდენტი პარლამენტს უმრავლესობით გასული პარტიიდან წარუდგენს.